საგარეო კურსის ცვლილების ფონზე საქართველოში სახელმწიფო მდივნის მოადგილე ჩამოდის. უზრაზე ეას ქვეყანა ოფიციალური ვიზიტით სტუმრობს. ამერიკელი მაღალჩინოსანი რეგიონში ერთი კვირა დარჩება და ერევანსაც ეწვევა. ვიზიტის დაწყებამდე სახელმწიფო მდივნის პრესსპიკერის ოფისმა მიზნებიც განმარტა. განცხადებაში ასევე აღნიშნულია საქართველოს მთავრობის არადემოკრატიული ქცევა და დეზინფორმაცია შეერთებული შტატების წინააღმდეგ. გიორგი კიკაბიძე უფრო ვცლად ვიზიტის შესახებ. გიორგი, რა გეგმით ჩამოდის სახელმწიფო მდივნის მოადგილე საქართველოში? ვახო, ის რომ საქართველოს მიმართ განსაკუთრებული ინტერესი ამაზე ვიზიტის ხანგრძლივობაც მიუთითებს. ვიზიტის ფარგლებში სტუმარი შეხვდება პოლიტიკურ აქტორებს, როგორც ხელისუფლებიდან, ისე ოპოზიციიდან. ასევე ამერიკელი მაღალჩინოსანი არასამთავრობო ორგანიზაციებსაც მოუსმენს. უკვე ცნობილია, რომ ენტონი ბლინკენის მოადგილე ისაუბრებს ოლიგარქის მთავრობის ანტიდემოკრატულ ქმედებებსა და ცრუბრალდებებზე, რომელსაც ქართული ოცნება ახმოვანებს. როგორც ვიცით, სწორედ ამ მიზეზებით შეჩერდა სამხედრო სწავლება ღირსეული პარტნიორი საქართველოსთან. გარდა ამისა, შეხვედრა ზე ილაპარაკებენ მოახლოებულ საპარლამენტო არჩევნებზეც, რომელზეც დიდი ინტერესია. უზრაზეია დემოკრატისა და ადამიანის უფლებების კუთხით მუშაობს და დიდი ალბათობით მას პირადად მოუყვებიან კონკრეტულ მაგალითებსაც იმის შესახებ, თუ როგორი ძალადობრივი პოლიტიკა ჩამოაყალიბა ივანიშვილის ხელისუფლებამ რუსული კანონის მიღებით და როგორ უსწორდება რეჟიმი მისთვის არასასურველ მოქალაქეებს, აქტივისტებს, სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლებს, მედიის წარმომადგენლებს და პოლიტიკოსებს. თავისთავად რო ჩამოდის ეგეთი მაღალი რანგის სტუმარი, უკვე ძაა მიშოვენ და ცოტა ხნით ჯიმ ობრაიანი იყო ჩამოსული, ეხლა ეს ხალბატონი ჩამოდის. არც ის ვიცი როგორი ტიპის შეხვედრების განრიგი აქვს და ვის შეხვდება, ვის არ შეხვდება. არც ის ვიცი დანიშნული აქვს რაიმე ბრიფინგი, რომელთაც გავიგეთ საბოლოო ჯამში ამ საერთო შეხვედრების შემდეგ განცხადებას გააკეთებს, არა გზავნილები იქნება, მაგრამ თავისთავად ის რო ამ წინასაარჩევნო პერიოდში უკვე ზედიზედ მეორე ესეთი მაღალი რანგის სტუმარი ჩამოდის ამერიკის შეერთებულ შტატებიდან, მათ შორის სტუმარი, რომელიც კონკრეტულად მუშაობს ადამიანის უფლების საკითხებზე, სასახადარი პოლიტიკური გზავნილი, რომ ამერიკისთვის საქართველო არის საინტერესო ქვეყანა. ჩვენ კი ფორმულად ქვია სტრატეგიული პარტნიორი ამერიკის შეერთებულ შტატებს, მაგრამ სტრატეგიული პარტნიორებისგან არაფერი აღარ დატოვა ქართულ მოუწევა, მაგრამ მიუხედავად ამისა, ისინი გვიყურებენ, მათ აინტერესებთ ამ ქვეყნის ლიბერალური დემოკრატიის განვითარება, აინტერესებთ საითინგის ეს ქვეყანა, აინტერესებთ რა სიტუაცია, აინტერესებთ რას ფიქრობს სამოქალაქო საზოგადოება, პოლიტიკური პარტიები და ასე შემდეგ. უდიდესი ყურადღება არის საქართველოსთან მიმართებაში და ეს არის ქართული ხალხის ერთიანობის დამსახურება. მთელმა მსოფლიომ დაინახა რუსთაველზე ქართული ხალხის ნება იმ განგრძობადი დიდი პროგრძელ ასე ვქოთ ორთვიანი პროტესტის დროს, ახალგაზრდები და ყველათაობის წარმომადგენლები, და სწორედ ეს ერთიანობა, რომელიც იმსახურებს ამხელა ყურადღებას, ერთი კვირის მანძილზე ამხელა რანგის ადამიანი რო რჩება, ეს ნიშნავს, რომ დეტალური შესწავლა მოხდება ყველა პრობლემის. მაგრამ პრობლემები ძალიან დიდი გვაქვს. დღეს ნატოს სამიტია, ამერიკელების მხარდაჭერა გვჭირდება და სამწუხაროდ ქართული ოცნებიდან გამომდინარე ისე მძიმეთ არის სიტუაცია, რომ შეიძლება სუდი ასე ვთქვათ, იმედი მაქვს, რომ კიდე უფრო არ გაფუჭდება ეს პროცესი, მაგრამ გამოსავალი ისევ და ისევ არის ერთიანობა. მათ შორის ჩვენი დასავლელი პარტნიორები, ამერიკელები, ევროპელები, ყველანი ერთიანობას ელოდებიან ჩვენგან. ქართულმა ხალხმა ძალიან კაფიოთ, ძალიან ბევრჯერ, მათ შორის ბოლოთვეების განმავლობაში, მისი ურყევინება დასავლეთის ნაწილის ყოფნაზე ძალიან ბევრჯერ აჩვენა ჩვენს პარტნიორებს და ჩვენი პარტნიორები შესაბამისად ძალიან კარგად ხედავენ იმ ვითარებას, რა ვითარებაც არის დღეს ქვეყანაში. ჩვენი პარტნიორები ხედავენ, რომ ქართული ხალხის ნებას ჩვენი ხელისუფლება დღევანდელი არ მიყვება. შესაბამისად ძალიან კარგია და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ქართული ხალხისა ჩვენი სახელმწიფოს გვერდით არიან ჩვენი პარტნიორები, მიუხედავად იმ თავდასხმებისა და იმ ანტიდასავლური რიტორიკისა, რასაც ხელისუფლება დღეს აწარმოებს. სახელმწიფო დეპარტამენტის მაღალჩინოსნის ვიზიტი დასტურია, რომ თავარი სტრატეგიული პარტნიორი ქართულ ხალხს მარტო არტოვებს ოლიგარქის პირისპირ. იმისათვის, რომ ივანიშვილმა საბოლოოდ არ გააფორმოს დიქტატურა ჩვენს ქვეყანაში, ჩვენი რესპონდენტების აზრით, დიდი ყურადღება არჩევნებს უნდა დაეთმოს, რადგან 26 ოქტომბერს ქართული ხალხი არა მარტო ირჩევს ახალ ხელისუფლებას, არამედ ის არჩევანს აკეთებს რუსეთსა და ცივილიზებულ სამყაროს შორის. არ არის გამორიცხული უზრაზეიამ კონკრეტული ანგარიშიც მოამზადოს იმ პოლიტიკის ფარგლებში, რომელიც ამერიკის მხრიდან ურთიერთობების გადახედვას ითვალისწინებს. ამერიკის შეერთებული შტატები, რა თქმა უნდა, ძალიან ახლოს აკვირდება ქვეყანაში მიმდინარე პროცესებს. მან არაერთხელ დააფიქსირა ანუ ქვეყანამ თავისი დამოკიდებულება რუსულ კანონთან დაკავშირებით, რომ ეს ძალიან უშლის ხელს ზოგადად საქართველოს დემოკრატიულ განვითარებას, მაგრამ ასევე ურთიერთობას ამერიკის შეერთებულ შტატებთან. და ახლა ამ ჩამოსვლის მიზეზიც არის ის, რომ კიდევ ერთხელ უფრო ახლოდან გაიგოს რა მდგომარეობა ქვეყანაში, უკვე ასე ახლოს არჩევნებთან დაკავშირებით. სავარაუდოდ ჩვენი შეხვედრის მთავარი თემა იქნება არჩევნებში
რეგიონებთან დაკავშირებული საკითხები, რამდგომარეობა ახლა და ასევე როგორ იმოქმედებენ და იფუნქციონირებენ სადამკვირვებლო ორგანიზაციები რუსული კანონის ამოქმედების პირობებში და ეს შეფასება ცხადია იქნება ერთ-ერთი საფუძველი მათ შორის ჩვენ და ამერიკის შეერთებული შტატების ურთიერთობის შემდგომი ეტაპის. უდიდეს საფრთხეს წარმოადგენს სამოქალაქო ორგანიზაციების არსებობისთვის ზოგადად რუსული კანონი, რომელიც იქნა ახლახანს მიღებული და ეს არამხოლოდ ჩვენთვის არის საფრთხე, არამედ ზოგადად საარჩევნო პროცესისთვის და ქვეყნის დემოკრატიული და ევროპული განვითარებისთვის. ამიტომ ჩვენ ვისაუბრეთ დემოკრატიის საკითხებზე, ადამიანის უფლებებთან დაკავშირებულ საკითხებზე. როგორც ჩვენს უკვე დაიწყეს თავისი მომავალი ნაბიჯების დაგეგმვა, ახალი სტრატეგიის, ახალი ხედვის შემუშავება, რომელზედაც საუბრობდნენ, რომ საქართველოსთან გადაიხედება ურთიერთობები მთლიანად და ამას აუცილებლად ჭირდება რაც შეიძლება მეტი, ესე ვთქვათ, ინფორმაციის მოგროვება, რაც შეიძლება მეტი ანალიზი და მათ დაიწყეს ეს, აი სწორედ სახელმწიფო მდივნის ამ მოადგილის აი ამ ვიზიტით. მაგზავნიან თავიანთ ესეთ საკმაოდ მაღალ წარმომადგენელს, რომ მან მეტი ინფორმაცია მოაგროვოს და შესაძლებლობების შესახებ ალბათ ანგარიშიც უნდა მოამზადოს. არის გამორიცხული, მას ქონდეს დავალება, რომ სწორედ მოამზადოს ისეთი ანგარიში, რომელშიც იქნება შეთავაზებები, თუ რა პოლიტიკა უნდა გააგრძელოს საქართველოსთან შეერთებულმა შტატებმა. ერთი შემიძლია ვთქვა, რომ ეს არ იქნება სრული იზოლაციის პოლიტიკა, შესაძლოა იზოლაცია იყოს ხელისუფლებისთვის, მაგრამ არა ქვეყნისთვის. ბოლო ორ თვეში ეს რიგით მეორე მაღალი რანგის ვიზიტია შტატებიდან. ჯიმ ობრაიენის შემდეგ საქართველოში ენტონი ბლინკენის მოადგილეც ჩამოდის. ის საქართველოში 17 ივლისამდე დარჩება. შეხვედრები კი ამერიკელ მაღალჩინოსთან ხვალიდან დაიწყება. ცნობილია, რომ პრესკონფერენცია დაგეგმილი არ არის. საქართველოს შემდეგ უცხოელი სტუმარი სომხეთში ჩადის.